Saba, congratulations on your world title. How are you feeling? აი ცხოვრებაში ამაზე ბედნიერი არასდროს არ ყოფილვარ და კიდევ მინდა ეს შეგრძნება მრავალჯერ განვიცადო. In the Junior Europeans, you took silver to the same person. What were your feelings before coming out for the final today? ზემოთ ხსენებულ სპორტსმენთან უკვე სამჯერ დავმარცხე, მესამეჯერ დავმარცხდი ევროპის ჩემპიონატის ფინალში, მაგრამ დავღალავი შრომის შედეგად, მწვრთნელებთან კონსულტაციების შედეგად მოვახერხე, დავისახე გეგმა და ის შევასრულე და მოვახერხე მის დამარცხება. And this time to mother. How was it to watch your son fighting here today? მე ვმუშაობ 4 წელიწადია იტალიაში და ეხლა რა თქმა უნდა, როცა იმ ქვეყანაში, სადაც 4 წელიწადია მუშაობ და ჩვენი ქვეყნის ჰიმნი არ ჟღერდება, როცა ამას საბას ამხანაგები აკეთებენ, მადლობა ღმერთს. სულ სხვა არის, მაგრამ როცა ამას შენი საკუთარი შვილი აკეთებს იმ ქვეყანაში, სადაც 4 წელიწადია მუშაობ, ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება და ამისთვის მინდა პირველ რიგში მადლობა უთხრა უფალს და მერე მადლობა უთხრა ჩემ შვილს ამ დაუღალავი შრომისთვის, ამ დიდი სიხარულისთვის. Yes, for me this is. And for you to have your mother here, was this extra motivation? რა თქმა უნდა, ეს უდიდესი მოტივაცია იყო და მეშინია დოპინგშიც არ ამომიგდოს. <laughs> And of course, this was the fourth gold medal for Georgia. You've had an incredible competition. How is it to add to your country's collection today and hear the anthem? ჩვენთვის ეს ყველაფერია, ჩვენ ამისთვის დიდი ხანი ვემზადებოდით და რა ვიცი, ყველაფერი გამოგვივიდა რა. ძალიან ემოციური შეგრძნება იყო, მაგრამ მადლობა ღმერთს, ყველაფერმა კარგად ჩაიარა. Well, thank you very much. Madloba. Thank you. Grazie. Grazie. <laughs>